მოგესალმებით, მე ვარ აკაკი და ამ ვიდეო გაკვეთილში მე თქვენ გასწავლით თუ როგორ დავამატოთ დღეს აქ გავაკეთოთ დიზაინი. ეს არის აი ეს დიზაინი. ეს უკვე დაყენებული მაქვს, უბრალოდ გაჩვენებთ ახლა როგორ კეთდება ეს. ესე იგი მე ვიდეოს მომაყოლებ აუცილებლად ფაილს, დოკუმენტს, სადაც იქნება ესეთი რაღაცები. Folder image, სტილები და JS. Image-ში კიდე არის ორი ფოლდერი, audio, auto და slider-ი. ანუ ესენი უნდა ატვირთოთ ყველაფერი. ალბათ იცით ატვირთვა, შეხვალთ site page-ში, პანელში, საიტის პანელში, file manager-ში და აი აქ შექმნით პაპკას image, ოღონდ სახელი უნდა იყოს ზუსტი. ხო, შემდეგ ატვირთავთ სურათებს, დააჭერთ, ავარჩიეთ და შეხვალთ image-ში და აირჩევთ ეს. ხო, და ასე ატვირთავთ ყველაფერს. ხო, ხოლო იმის შემდეგ რაც დააყენებთ, შეხვალთ template building-ში და კოპირებთ, უბრალოდ წოდეთ. დააკოპირებთ და ჩასვამთ კონსტრუქტორ შაბლონებში. ხო, შემდეგ აი აქ ექნება Apple of 3, ანუ სიახლეების ვიდი, ამას შიგ თავს დააკოპირებთ და აი ამასაც ჩავსვამთ აი აქ. სიახლეების ვიდში, ვიდ მატერიალში. всё, აი ამით ესე გაკვეთილი დამთავრებულია. მიუხედავად ხო, აი ეს დიზაინი ჩემი აზრით ძალიან კარგი დიზაინია. ძალიან ლამაზი, ეფექტური, თან ძალიან კარგი სლაიდერით. ხო, უბრალოდ გადასათარგმნია, ამას თქვენი თვე გააკეთებთ. უბრალოდ დიზაინია. ხო. თან მიუხედავად ამისა, კიდევ ამას ერთი რამ აქვს, თვითონ აიკონი ყენდება ამაზე. ხო всё, აი ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია. თუ რამეს ვერ გაიგებთ, შემოდით ჩვენ საიტზე, file.ua, თხოვნებში და დაწერეთ კომენტარების სახით. გმადლობთ ყურადღებას.